სალამი, მოგესალმებით, ვაგრძელებთ ჯონ მაკარტურის საუბრების ქართულ ენაზე ატვირთვას. ეს არის ბიბლიური კითხვები და პასუხები. ეს არის მე მგონი ბოლოდან კიდევ ამის შემდეგ ერთი იყადა არჩევა, მე მგონი თუ არ მეშლება. და ძალიან ტექნიკურად საინტერესო კითხვა არის, სხვათა შორის თუ მოусმენთ. ულისე სვავს, იგივე ულისე ადრეს დასვა ამ ულისემ კითხვა. ჩემი კითხვა ეხება ქორწინებას, როდესაც ქორწინების ცერემონია ხდება და საძმოებში წამოიჭრა ეს კითხვა და მაგალითად პასტორმა ბრაენმა თქვა ერთ-ერთ ქადაგებაში, რომ ტრადიციულ ქორწილში სიძე არის ის, ვისაც პატარძალს წარუდგენს მამას საკურთხეველში და არა პირიქით, როგორც ჩვენთან ტრადიციულად ხდება. და ეს უფრო გავსო სურათს, რომელიც ასახავს ქრისტე, როდესაც თავის პატარძალს ეკლესიას წარუდგენს მამას. და რატომ არ უბრუნდებიან თანამედროვე ეკლესიები ამ პრაქტიკასო, რომ მამის მიერ კი არ იყოს ქალიშვილის სიძეზე წარდგომა და გადაცემა, არამედ ის, რაც ბიბლია შეესაბამებაო, რომ სიძემ წარუდგინოს მამასო. და ჯონ მაკარტური პასუხობს. დიახ, მე მგონია არ ნიშნავს ეს, რომ ეს უნდა შეესაბამებოდეს ბიბლიას. ეს შეიძლება იყოს ძალიან კარგი ჟესტი, მაგრამ გულისხმობ, რომ წმინდა წერილში არაფერია ნათქვამი ამის შესახებ. თუმცა ძალიან ბუნებრივია, როცა მამა პატარძალს წარუდგენს საქმოს, რადგან მამა იყო ის, ვინც ამ ქალიშვილზე ზრუნავდა და ეხლა ის გადაცემს სიძეს, რომელსაც მასშუება ენდობა და ყველანაირად უკვე სიძე ხდება ამაზე პასუხისმგებელი, ხო? რომ ადრე მამას ეკისრებოდა პასუხისმგებლობა ქალიშვილზე, ეხლა კიდევ ზრუნველი ხდება სიძე და მე მგონი ლოგიკურია, როდესაც ამ მომენტში ქორწინებისას უკვე მამა გადაცემს და მამა ენდობა უკვე სიძეს, რომ გააგრძელოს ზრუნველობა ამ პიროვნებაზე. და ღმერთთან მიიყვანოს ის, ხომ? კარგით, გვალობთ პასტორ ჯონ, გვალობთ მოსვენისათვის.